ელექტროკანის შექმნის მიმართულება უკვე 30 წელზე მეტი ხანია, რაც არსებობს. მეცნიერები გამოყენებას მომავალში ჰუმანოიდ რობოტებზე და რობოხელებზე იმედოვნებენ. მაგრამ დღემდე ამგვარი კანის მგრძნობელობა შეზღუდული იყო. შეგრძნება კვლავაც ძირითადად კომპიუტერული ხედვის ტექნოლოგიის მეშვეობით მიიღწევა, კამერებისა ან ხმის სენსორების გამოყენებით. ზოგიერთ მყარ ობიექტთან შესანიშნავად მუშაობს, მაგალითად ასაწყობ ხაზზე, თუმცა ვთქვათ, კვებით მრეწველობაში არც ისე კარგია. სადაც რბილ ხის ბოსნეულთან ხდება მუშაობა, ყიფე კვერცხებთან და ასე შემდეგ. მგრძნობელობა ასევე სამედიცინო დარგში არის მნიშვნელოვანი, მედიკოსი რობოტებისთვის. მგრძნობელობის მომატების კიდევ ერთი ვარიანტია ზეწოლის სენსორების გამოყენება. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ არათანაზომიერი გამრუდებისას მაჩვენებლები ძლიერ მერყეობს. ოსტინში ტექსასის უნივერსიტეტის მეცნიერები მიიჩნევენ, რომ ყველა ამ შეზღუდვის გადასალახად დიდი ნაბიჯი გადადგეს. გამოვიგონეთ ტექნოლოგია, რომელსაც უწოდეთ სტრუქტურული ჰიბრიდული საპასუხო ზეწოლა. ნაცვლად იმისა, რომ მხოლოდ წინაღობის გაზომვას ვეყრდნობოდეთ, ან მხოლოდ ზეწოლის ტევადურ სენსორებს. ორი მახასიათებელი ერთ ნედლეულში გავაერთიანეთ, რაც 10-ჯერ უფრო მაღალ მგრძნობელობას უზრუნველყოფს. მეცნიერების ცდებმა აჩვენეს, რომ შემუშავება იმდენად მგრძნობიარია, რომ ადამიანის პულსის გაზომვის საშუალებას იძლევა ტაკოს მყიფე ლავაშის დამსხვრევის გარეშე. ნაჩვენები მგრძნობელობა ადამიანის კანზე უფრო მაღალია. ისიც კი შეგვიძლია გავიგოთ, ზედაპირზე თუ არის ბუზი და ეს თვისებები არ იკარგება, თუნდაც ნედლეული 70%-ით გაიწელოს. მეცნიერების პრიორიტეტებში მცირე პროტოტიპის შექმნა ჯერჯერობით პირველ ადგილზე არ დგას. ამჟამინდელ პროტოტიპს 5 კვადრატული სანტიმეტრის ფართობი გააჩნია. ფართობზე 9 სენსორი თავსდება. ახლა რობოტი ხელის მეშვეობით შეგვიძლია ადამიანისთვის პულსის უსაფრთხოდ გაზომვა, თუ უსაფრთხო მდგომარეობაში იმყოფება. ასევე დაქცეული საწაბლის ზედაპირის დაუზიანებლად ფრთხილად გაწმენდა. მომავალში შესაძლებელი იქნება მასაჟის, გულისა და ფილტვების რეანიმაციის გაკეთება. სხვა გამოყენებასაც ვხედავ. ტექნოლოგია შეიძლება მეტასამყაროს მოწყობილობისთვის გამოიყენებოდეს, რათა მოთამაშემ ვირტუალური ობიექტი შეიგრძნოს. სამომავლო გამოყენების კიდევ ერთი ვარიანტია ტექნოლოგიის ხელის პროცესში დანერქვა. ელექტროკანის მეშვეობით ადამიანის ნერვულ სისტემაში სიგნალის გადაცემა იქნება შესაძლებელი და ამგვარად პაციენტისთვის შეგრძნების დაბრუნება. Андрей Деркач, Юрий Закревский специально для программы «Детали».